და აი მობილური სახევები რო იყო რა და მეც რაღაც ერთ ჰობი ვარ ხო ნუ რა ერთ ან რამოდენიმე კაცი კი არ იყო მაგით იყვნენ ჰობი იყო რა ეგეთ და ესე ერთხელ მოვდივარ და მოდი სამი ბიჭი და იყო ნასვამი რა და მე ესე მოვდივარ და რო დავინახე უკვე ხდებოდი ხოლმე ხა ვინეგე როგორ იყო და ჩაუწია ტელეფონს ვარ დარეკოს იმიტომ რომ მე ხონა მეთქვა რომ არ მაქვს და მე ესე კი მოვდივარ და უცბად ეს ბიჭები მეუნებიან რომ რა უბნელი ხარ ბიჭო მეუნებიან მე ხარ ვაკელი რა და მე უცბად ძალიან უცნაური რაღაცისკენ წავიდნენ რა და საცავლო მეკითხება რა ძალიან მოულოდნელი კითხვა იყო საცავლო ფილოლოგიურზე მეთქი და ხო და ფილოლოგიურის დედა მოვტყა აი გე მოსკი ფიშენსკი მომენტ მე აი ვერაფერი ვერ მოგდო შარი და ხო ანუ აი ახლა თლად დედას ვერ შემაგენ თლადის ვერ შემაგენ მაგრამ აი ფილოლოგიურ შეორა თუ გადაწყვეტო რომ შეიძლება ძალიან ძვირფასია ეს ფერო ზოგადად და მე რო უცბად მეთქვა რომ ვის შანი ძეს არ მოჩიკობა ვასაგირებ თუ რა უნდა მეთქვა ერთგვარი. რა თქმა უნდა ძალიან ბოტანიკი როგორია რა.